Мексикаში ვილა ჰერმოსაში გუშინ მომხდარი წყალდიდობის მსხვერპლთა რაოდენობა ოფიციალური მონაცემებით 206,000-ამდე გაიზარდა. ტაბასკოში, რომელიც სტიქიამ ყველაზე მეტად დააზარალა, 200,000 ადამიანია უსახლკაროდ დარჩენილი. ოფიციალური მონაცემებით წყალდიდობამ 60,000 აკმიცის ფართობზე ხორბლის ნათესები გაანადგურა. ტაბასკოში მდინარის არიდების შედეგად მისი ორივე სანაპირო დაიშორა, რამაც მთავრობის განცხადებით ქვეყნის აგრარული ზონა პრაქტიკულად გაანადგურა. თითქმის მთლიანად განადგურდა ბრინჯის, შაქრისა და ლიმონის მოსავალი. სიტუაცია მართლაც სერიოზულია, მთელი მოსავალი დაიკარგა. ფედერალურ მთავრობას კრიზისთან გასამკლავებლად სერიოზული ძალისხმევა დასჭირდება, განაცხადა ადგილობრივმა მმართველობამ.